განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბრძანებულების საფუძველზე პროფესიულმა კოლეჯმა ფაზისმა სტატუსი შეიცვალა და საზოგადოებრივი კოლეჯი ფაზისი გახდა. პირველი მარტიდან კოლეჯი მეოთხე და მეხუთე დონის პროფესიულ საგანმანათლებლო პროგრამებს ახორციელებს. აღსანიშნავია, რომ კოლეჯი 2015 წლიდან ICS ხარისხის სერტიფიკატის მფლობელია, რაც პროფესიულ განათლებაში უპრეცედენტო შემთხვევაა. Როგორც მოგეხსენებათ, კოლეჯი ახორციელებს სწავლებას მრავალი მიმართულებით, რამოდენიმე მიმართულებით და ამ პერიოდამდე ის ახორციელებდა მხოლოდ მესამე საფეხურის პროფესიული პროგრამების განხორციელებას, ხოლო 2017 წლის 1 მარტიდან განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბრძანების საფუძველზე კოლეჯმა განიცადა რეორგანიზაცია, გადაფუძნდა საზოგადოებრივ კოლეჯად ფაზისი. ანუ ამ სტატუსის მინიჭების შემდეგ კოლეჯს უკვე აქვს უფლება განახორციელოს მეოთხე, მეხუთე საფეხურის პროფესიული საგანმანათლებლო პროგრამები, რაც მნიშვნელოვნად წინ გადადგმული ნაბიჯია, ანუ უფრო მაღალი საფეხურის პროგრამები. საზოგადოებრივი კოლეჯი ასევე მოკლევადიან ტრენინგ კურსებს ატარებს, რომელიც გარეს განვითარების პროგრამით სტარტდება. ხორციელდება ტრენინგ კურსები, რომელიც დონორების მხარდაჭერით ხორციელდება, არის გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში მიმდინარე კურსები. ამ ეტაპზე ველოდებით განვახორციელოთ კურსები ჯანდაცვის სამინისტროს ეგიდით. Да, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც მოგეხსენებათ, ქალაქში შენდება ტექსტილის დიდი ქარხანა, ფაბრიკა, სადაც საჭიროა დაახლოებით 2500-მდე მუშახელი. ჩვენ მოლაპარაკება გვაქვს და უკვე დავასრულეთ მოლაპარაკება თურქი ინვესტორთან. დავდეთ მემორანდუმი, რომლის საფუძველზეც ჩვენ გადაუმზადებთ მათ კადრებს, რომელიც ჭირდებათ ქარხანაში, ფაბრიკაში. ეხლა ამ ეტაპზეც მიმდინარეობს ამ მიმართულებით გადამზადება. უკვე გადავამზადეთ დაახლოებით 100-მდე მსმენელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს პროექტი, იმით რომ გადამზადება უშუალოდ მიბმულია დასაქმებასთან. ადამიანები, რომლებიც გადამზადდებიან ამ პროექტის ფარგლებში, დასაქმდებიან ტექსტილის ქარხანაში, ფაბრიკაში. კოლეჯი 10 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს მილენიუმის საგრანტო კონკურსის გამარჯვებულია. საგრანტო პროექტის თემა გახლავთ ინოვაციები მეთევზეობის ინდუსტრიაში. კოლეჯმა მონაწილეობა მიიღო 10 წლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს საგრანტო კონკურსში, სადაც გაიმარჯვა, ავიღეთ გრანტი და წარდგენილი ჰქონდა პროექტი ინოვაციები მეთევზეობის ინდუსტრიაში. ყავს უცხოელი პარტნიორები, წარმატებით მიმდინარეობს პროექტის ეტაპები. ამ ეტაპზე მიდის პროგრამების შემუშავება მეთევზეობის მიმართულებით. ჩვენ ვიმედოვნებთ და შევძლებთ, რომ საშემოდგომო მიღებაზე გამოაცხადოთ რეგისტრაცია მეთევზეობის მიმართულებით. ეს არის სამი პროგრამა. იქნება, ესე იგი, თევზის მომშენებელი, თევზის გადამუშავების სპეციალისტი და ლაბორატორიის ტექნიკოსი. ამავე დროს კოლეჯში მოეწყობა ლაბორატორია, თანამედროვე თახჭურვილი ლაბორატორია. ეს იქნება სურსათის უვნებლობის ლაბორატორია, რითაც ისარგებლებს არამარტო კოლეჯის სტუდენტები დაეუფლებიან და ისწავლიან, შეუძლიათ ლაბორატორიის მომსახურებით ისარგებლოს ქალაქის შესაბამისმა სამსახურებმა. კოლეჯი ფაზისი 1957 წლიდან ფუნქციონირებს. მასში ამჟამად 300-მდე პროფესიული სტუდენტი სხვადასხვა მიმართულებით გადის სწავლებას.